აუცილებლად, რომ ჩვენი ბატარების ბედიღვალი გავარკვიოთ და მათი კუების და ჯანმრთელობის. ამიტომ ბატონი გიორგი მიქაძე, სურსაცერმონის აგენტოს ინსპექტორების სამსახურის უფროსი შემოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გესმით ჩვენი ხმა. კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. დიდი მადლობა. ბატონ გიორგი, მოდით დავიწყოთ, ანუ რა შედეგები მივიღეთ ჩვენ თქვენი აი ამ ინსპექტირებების შედეგად, ანუ კმაყოფილი ხართ თუ არა? კომარეობით, რაც საბავშვო საჯარო საბავშვო ბაღებში არის სურსათ. მოდით ესე ვთქვათ, პირველ რიგში მინდა კითხრათ, რომ 2013 წლიდან დაიწყო საბავშვო ბაღების სასადილოების ინსპექტირება, პირველ ეტაპზე შემოწმებული იქნა თბილისში განთავსებული საბავშვო ბაღები. ეს მოხდა 2013 წელს. 2014 წელს ჩვენ უკვე გადავედით საქართველოს ყველა რეგიონში და ჩატარებული იქნა 867 ინსპექტირება 2014 წლის განმავლობაში. ეს პროცესი გაგრძელდა 2015 წელს. ჩვენთვის, სურსათის ეროვნული სააგენტოსთვის, საბავშვო ბაღების სასადილოები არიან მაღალი რისკის ასე ვთქვათ ბიზნეს ოპერატორები, რომლებსაც ძალიან სენსიტიური თემა იცით, ეს შეხება აქვს პირდაპირ ჩვენს მომავალთაობასთან, ბავშვებთან. ამიტომ ჩვენი მიდგომები არის შესაბამისი. ჩვენ ვახორციელებთ ინსპექტირებას, როგორც გეგმიულს, ასევე არაგეგმიულ ინსპექტირებას. და მინდა გითხრათ, რომ დღესდღეობით მაგალითად უკვე ჩვენ ინსპექტირებას ვახორციელებთ საქართველოს 6 რეგიონში და იმ კვირიდან, ანუ 16 მარტიდან ჩვენ დავიწყებთ კიდე სხვა რეგიონებშიც ბაღაბაღების ინსპექტირებას. საინტერესოა, თქვენ ახსენეთ 2013 წელი. 2013 წლიდან დღემდე მთლიანობაში რამდენი საბავშვო ბაღი შეამოწმეთ, თუ ეს ყოველწლიურია და სეზონურად ერთი და იგივე ბაღებს ამოწმებთ? 2013 წელს ჩვენ 154 საბავშვო ბაღაბაღი შევამოწმეთ თბილისის მასშტაბით. 2014 წელს 867 ინსპექტირება განვახორციელეთ, ხოლო წელს გეგმავთ ყველა რეგიონში ყველა საბავშვო ბაღაბაღის სასადილო შემოწმებას. რეალურად სახეზე რაოდენობრივად ალბათ 1500-1700 ბაღამდე გამოვა. გასაგები. რეალურად ბატონ გიორგი, პროგრესირებთ თუ დავშვათ ხდება ისეთი ბაღებიც, რომელთაც აი 2013 წლიდან დავშვათ დღეის ჩათვლით, რამდენჯერმე გაუმეორდათ დარღვევები დავშვათ? კი ბატონო, მე მინდა გითხრათ, 2013 წლის ინსპექტირებებმა ძალიან კარგი შედეგი გამოიღო, მათ შორის იმ კუთხით, რომ ჩვენ საბავშვო ბაღებში, მაგალითად თბილისის მასშტაბით და ახლა უკვე რეგიონებში გადასულები ვართ, სულ ყველგან ამოღებული ალუმინის ჭურჭელი ხმარებიდან და ინფრასტრუქტურაც მოწესრიგდა, შესაბამისად სანიტარული ჰიგიენური მდგომარეობა, ტექნოლოგიური პროცესები, პერსონალის პირადი ჰიგიენა, ჩვენი თანამშრომლების მიერ ჩატარებული იქნა საბავშვო ბაღების თბილისის, ბათუმის და ქუთაისის საბავშვო ბაღებში შესაბამისი ტრენინგები, ხუთი გასაღების პრინციპის შესაბამისად და ამან ძალიან კარგი შედეგი გამოიღო. მათ შორის ინსპექტირებებიდანაც ყველაზე დიდი პრობლემა დღესდღეობით საბავშვო ბაღებში, სასადილოებში რაც ხდება, ეს არის ინფრასტრუქტურული ნაწილი, ანუ ინფრასტრუქტურული შეუსაბამობის ნაწილი. სარემონტოა მარტივად, რო ვთქვათ, საბავშვო ბაღების უმეტესობა. ეს ეხება რეგიონებს და არა თბილისს, უფრო ნაკლებად ეხება ეს ნაწილი. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ წლების განმავლობაში დინამიკაში ეს პროცესი სულ უფრო და უფრო მეტად იხვეწება და ბაღები იმ სიტუაციას, რომელიც თავიდან ჩვენ დაგვხვდა ინსპექტირებამდე, ასწორებენ, შეძლების დაგვარად ასწორებენ, იმიტომ რომ ისინი არიან მიბმული პირდაპირ მუნიციპალიტეტების ბიუჯეტებზე და ეს პრობლემები ეტაპობრივად სწორდება. თუმცა იდეალური მდგომარეობა ზოგადად არ არის, რა თქმა უნდა. ბატონ გიორგი, საინტერესო, უშუალოდ საკვების მხრივ რა ხდება? ანუ ჩვენ წავიკითხეთ პრეს რელიზში, რომ ერთ-ერთ ბაღში გაფრჭებული ვადაგასული კვერცხიც კი აღმოაჩინეთ. ძალიან მაინტერესებს მართლა, რომელ საბავშვო ბაღზე არის საუბარი, უბრალოდ რომ მსმენელებმა და მაყურებლებმა იცოდნენ და გაითვალისწინონ. ეს არის საბავშვო ბაღი იმედის საბურთალო, ბასტრიონზე მდებარეობს აღნიშნული საბავშვო ბაღი, სადაც აღმოჩენილი იქნა 35 ცალი ვადაგასული კვერცხი. ეს კერძო საბავშვო ბაღია უკაცრავად? არა, ეს არის საჯარო საბავშვო ბაღი, მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში ყოფის საჯარო საბავშვო ბაღი და იქ აღმოჩენილი იქნა, ასე ვთქვათ, 35 ერთეული კვერცხი ვადაგასული, რომელიც ჩვენს მიერ დალუკული იქნა და განადგურდა. მაგრამ ეს შემთხვევები არ არის მასიური, მინდა გითხრათ, ერთეული შემთხვევები ასეთი. და საინტერესოა, რაიმე გართულება ხომ არ მოყოლია? თქვენ აღმოაჩინეთ მხოლოდ 35 ვადაგასული კვერცხი, თუმცა საინტერესოა იმ პარტიაში რამდენი კვერცხი
ჭამეს მოზარდება რომლებიც იქ გამოყენებული საკვებში და უშოთ და ეს არა ამას ვერ გეტყვით იმიტომ რომ ჩვენ ინსპექტირების პროცესში რაც დაგხვდა ეს რაოდენობა იყო და ჩვენ ესეა დავაფიქსირეთ აღნიშნული და ეს რა სირთულის დანაშაულად იგი რა დანაშაულად შეიძლება რომ შეურაცხოთ თუ ეს უბრალოდ ჩაულებრივი ჯარიმით შეიძლება რომ არა ეს არის ალბათ თვითონ მომსახურე პერსონალის ყურადღება რომ არ მიაქციეს ყურადღება ვადაგასული იყო თუ არა კვეთზე ამას იქ ადგილზე უნდა ამოწმებდნენ ყოველდღიურ რეჟიმში გასაგებია და რეალურად ვინ აკონტროლებს რა მექანიზმი არსებობს რომ გააკონტროლოს საჯარო საბავშვო ბაღებში კვების მიმართულება უშუალოდ მხოლოდ თქვენი უწყება თქვენ ხო ყოველდღიურად ვერ მოახერხებთ რომ და ზუსტად იცოდეთ რომელ მომწოდებლებთან აქვთ ურთიერთობა სატყიდულობა ხო სასწრიყულობა კვერცხს და ასე არის საბავშვო მუნიციპალიტეტების დაქვემდებარებაში თბილისის შემთხვევაში ეს არის მერის დაქვემდებარებაში მყოფი და მე მინდა გითხრათ რომ გარდა ჩვენი სამსახურისა რომელიც ახორციელებს სახელმწიფო კონტროლს სუსათის ბიზნეს ოპერატორების მიმართ და აქ შედის როგორც საბავშვო აქ შედის აგრეთვე საბავშვო ბაღების სასადილოები თვითონ მუნიციპალიტეტში თბილისის მერიაში ჩამოყალიბებულია მათთვის სააგენტო საბავშვო ბაღების რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში ახორციელებენ მონიტორინგს საბავშვო ბაღების სასადილოებში და ეს არის მათი პრეორიგატივა ისინი აცხადებენ როგორც მე ვიცი ტენდერებს შესყიდვებს რომლებშიც ჩვენ რა თქმა უნდა მონაწილეობას არ ვიძებთ და არც არის ეს ჩვენი კომპეტენცია და ისინი არიან პასუხისგებლები მთავარი პასუხისგებლები არიან ისინი თუ როგორ ფუნქციონირებენ საბავშვო ბაღების სასადილოები და რამდენად არის დაცული იქ ვთქვათ ის ნორმები რომელიც საქართველოს ასევე საინტერესო ასევე საინტერესო საჯარო საბავშვო ბაღების რაციონი მე მახსოვს როდესაც ჩემი პირველი ქალიშვილი უმცროსი ანუ უფროსი ქალიშვილისთვის ვარჩევდი საბავშვო ბაღს ძალიან ბევრ საბავშვო ბაღში დამხვდა კვების რაციონი საკმაოდ უცნაური აი მაგალითად საუზმე იყო ცარიელი პური და ჩაი ან მაქსიმუმ იყო ვთქვათ მარგარინი ან მარგარინი ქართულად როგორ არის მცენარეული караქი არ ვიცი ქართულად მარგარინი შემცველია მარგარინი მცენარეული და караქიანი პური და არაფერი სხვა და ეს რამდენად ან ხო არსებობს რომ მოზარდმა რაღაცა დოზით კალორიები უნდა მიიღოს ხო ცხიმები ცილები და ასე შემდეგ თუმცა მე მინდა გითხრათ რომ ჩვენი სამსახურის უსაცერულო სააგენტოს კომპეტენციას აღნიშნული საკითხი არ განეკუთვნება ჩვენ ვამოწმებთ მხოლოდ საბავშვო ბაღების სასადილოებში იმ პროცესებს რომლებიც და იმ პროდუქტს რომელიც მიმულია სუსათის უნებლობასთან რომ მან არ გამოიწვიოს ბავშვის სიცოცხლის და ჯანმრთელობისთვის რაიმე ზიანის მოტანა ანუ რაიმე რისკი არ შექმნას რაც შეეხება ხარისხობრივ ნაწილს და ვთქვათ იმ კალორაჟს რომელიც ბავშვის ორგანიზმს ესაჭიროება დღის განმავლობაში რომელიც უნდა მიიღოს ეს არ არის ჩვენი კომპეტენცია და ზუსტად ამას საზღვრავს ის სააგენტო რომელიც სააგენტოდ შექმნილია ანუ თბილისის მასშტაბით თუმცა მე მინდა გითხრათ რომ რეგიონებში ასეთი სააგენტოები როგორც მე ინფორმაცია მაქვს არ არის შექმნილი და ძალიან კარგი იქნება თუ რეგიონის მუნიციპალიტეტები იფიქრებენ ამ საკითხზე რომ მათ ჩამოაყალიბონ ის მონიტორინგი სამსახურები რომ მუნიციპალიტეტის დონეზე რომლებიც გააკონტროლებენ აღნიშნულ საკითხს ანუ მე კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებ სუსათის ეროვნული სააგენტოს კომპეტენციას არ განეკუთვნება კვებით ღირებულების ნაწილი ანუ აი კალორაჟი თუ რა კალორაჟი უნდა მიიღოს ბავშვმა ამის კონტროლი ჩვენი კომპეტენცია არ არის გასაგებია და როგორც ვიცი თქვენ კერძო საბავშვო ბაღებზე გადახვალთ ხო უახლოს მე ახლა ჩვენ უკვე 16 მარტიდან ვამთავრებთ თბილისის მასშტაბით ვამთავრებთ ასე ვთქვათ თბილისის და სხვადასხვა რეგიონების მასშტაბით ვამთავრებთ საჯაროს ბაღების შემოწმებას, სასადილოების შემოწმებას, ინსპექტირებას და გადავდივართ უკვე კერძო ბაღებზე, რომლებიც აქამდე არ გაგვიხორციელებია აღნიშნული სახის ინსპექტირება. ეხლა ეს პირველად მოხდება წელს. და ეს მოხდება რაღაც ერთობლივი შეთანხმების საფუძველზე თუ აი ინიციატორი მხარე რომელი იყო რომ კერძო ბაღებში წყופיლიყო ეს ინსპექტირება თქვენი ორგანიზაციის დიახ მაშინ რამდენიმე პროცედურა უნდა თქვა სუსათის ეროვნულ სააგენტოში არსებობს რისკის ანალიზის სამმართველო რომელიც აფასებს რისკის დონიდან 4 კრიტერიუმია რისკის შეფასების აფასებს რისკის დონეს და შემდეგ ეს ჩამოდის ინსპექტირების დეპარტამენტში შესაბამისი სია იმ ბაღებისა რომელიც მიმართა ჩვენ უნდა განვახორციელოთ ინსპექტირება. ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ საბავშვო ბაღების სასადილოები სუსათის ეროვნული სააგენტოს მიერ მიჩნეულია როგორც მაღალი რისკის ასე ვთქვათ წარმოებები ბიზნეს ოპერატორებს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ ჩაგვერთეთ. გიორგი ბატონი გიორგი მიქაძე სურსათი